am წუთებში ევროპული საქართველოს წევრები თავისუფლების მოედანზე იმყოფებიან ახალგაზრდებთან და უკრაინელ აქტივისტებთან ერთად და მოქალაქეებს დაგეგმილი აქცია მსვლელობის მოსაწვევ საინფორმაციო ფლაერებს ურიგებენ. Აქცია სოხუმის დაცემის დღესთან დაკავშირებით 27 სექტემბერს მოეწყობა 21 საათზე საქართველოსა და უკრაინის მთლიანობის და თავისუფლების მხარდასაჭერად მსვლელობა რუსთაველის ძეგლიდან დაიწყება და პარლამენტთან პროგრამით დასრულდება. Დღეს უკრაინელების თავგანწირვამ შექმნა ისტორიული შანსი, რომ რუსეთი დამარცხდეს და პოლიტიკურად შეუძლებელი, პოლიტიკურად გარდაულად იქცეს ქართველები შინ დაუბრუნდეთ, ამბობენ ორგანიზატორები. Arasodes, საქართველო მისი დამოუკიდებლობის 30 წლის მანძილზე ასე ახლოს არ ყოფილა საკუთარი ეროვნული მიზნის აღსრულებასთან. Arasodes, ასობით ათასი ქართველი დევნილი არ ყოფილა ასე ახლოს სახლში დაბრუნებასთან და ეს ყველაფერი განაპირობა უკრაინის თავგანწირულმა ბრძოლამ. Ვიკრიბებით სოხუმის დაცემის დღეს, რომელიც ტრაგედია, ეროვნული ტრაგედიის დღე იყო და გვინდა რომ ეს დღე ვაქციოთ იმედის დღეთ, რომ ქართველები ხლებში დაბრუნდებიან და ამას გამოიწვევს აუცილებლად პუტინის მარცხი. ბუჩამდე იყო აფხაზეთი, ჩვენ დავიწყებული გვაქვს და ტაბუირებულია გარკვეულწილად აფხაზეთის ომის საკითხი და დევნილების საკითხი. Შემოგთავაზებთ შემდეგ აქციის სახით პროგრამას, საინტერესო პროგრამას, სადაც თავად დევნილები ილაპარაკებენ, რა გამოიარეს აფხაზეთის ომის დროს, ის რომ ეს იყო გენოციდი, ეს იყო აგრესია, ხოცვა, გაუპატიურება, ათასი სისაზაგლე, რაც ეხლა ხდება უკრაინაში.